რა დრო დამიდგა ნაკში, რა ვიცი. ვახ! რაღაცა მესროლა, რას აკეთებ უკაცრავად? გაგვიჩერდი ხუთია ერთი წუთი. ნაგავს ჩავა. რატომ ეს? ცხოვრობ ნაგავს ჩავაგდეთ გაბჭული ყუთია. წამოდი. არ მინდა აი დავდგა, მენო მექნება. წამოვა შულო სახლში. მამა, ჩიტი მინდა. ჩიტი არა, გიყიდი წამო. წამო, წამო. წამო შულო. ამა, საზამთრავი. მა საზამთრავი. გიყიდი ხო. და მეგობრებო, და ხო, მოკლედ აუ, დამეხმარეთ, ძაღლიც ფულით მიწერეთ. გიყიდი. კარგი. მა ძაღლიც მინდა, კატაც მინდა, ყველა მინდა. ხო, ხო. რამდენი ჩიტები არის? ეხა საჭმელს გააკეთებ შენ. კი. აქ ცხოვრობენ ისინი. რა ვახ, ნახე, რა მაგარი სახლი, ნეტა მე როდის მექნება ესეთი სახლი? ერთო გარეთ გამოდი ვაიმე, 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 გაიქიც, გაიქიც. რამე ვიყიდო თან, რავი, დავათვალე ცოტა ჰაერზე, მე ჯერ არ დავალ, დავალ, დავალ. შეიარებ ცდილა. მე შევალ აქ ჩემს მაშინ. აქ არაფერი არ გადის. დადი, დადი. მოიცა. მოეფერი ამ ჩიტებს, მოდი ყუში, მოეფერი. ჩაიკვდი. კაი, უშო წამოდი, ხ, წამოდი, აბა სად გინდა წავიდე? აქეთ მინდა გავიწიო. წამოდი, წამოდი. მგონი ვერ ხედავენ. აი ეს ჩვენ გაბჭეული ყუთი არა? იმათ სახლთან გავიხედავ, აბა რა ხდება ერთი ვნახო. წამოდი. აუ რა მაგარი სახლი ქონია, ესოში შევალ. თუ მთლად სახლში არ შევალ, იმიტომ მერე ქურდს დამიძახებენ. აქ შევალ სახლში, მაგრამ გახსნა წამოიღო. რა შეხვალ სახლში, ვიღაცას სახლია. ჩვენი სახლია, მა. ჩვენი არა. აა, უი, ხო ეს ჩვენია, აუ რა იმდენი სახლი გვაქვს. ვაიმე, ვაიმე! მა ესო შვიას იყო. რა ვინ არის ერთი? ჩვენ ხო კაი გაკვეთეთ. მე ვერ გამიგებია, იმიტომ რომ მე აქ ვარ და იმიტომ. ვინმე. შვიას ტიპი იყო შემოსული. ვინ არის? შვიას ადამიანი იყო. ე ქურდი ხო არა ერთი ეს რო ტყვია. ვის ეძებთ უკაცრავად? შენ ერთი ბიჭი, ვიღაც ხო არ დაგინახია აქ ჩვენ სახლთან. იქით გაიქცა, იქიდან გამოიქცა და იქით წავიდა. შენ ჩვენი სახლი სად რა იცი საიდან იცი ეს საით? მე წეღან დაგინახეთ იქით რო შეხვედით. რატომ ინგრევ? რატო დამარტყი? გაჩერდი, გაჩერდი ცოტა. მა მე ამითი ფულს ვშოვლობ, იცი? ესე რა. ან ბოდიშით, ბოდიშით. შენ თხოვით ხელი დავადე. დამეხმარეთ ფულით უწერია. და მან რომ დამარტყა, შე. კაი, კაი. ბოდიში, ბოდიში. შენ ხელა ხო არა? კაცი მინდა ცემო შე. გამანებე. გაჩერდი. გაიდი აქედან. წამოდი. ერთი ნაძვის ხესთან ირბინე ისა. ნაძვის ხე, რო ნაძვის ხე, ლამაზო და ე შენ გადი ერთი ჩემ ბავშვს ნუ უფუჭებ რა. სიხარული. ცხელი. მესმის დღე კაი, ეხა შევალ მაგათ სახლში. სად სახლში მინდა ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ე ცოტა ხანი ჩვენ სახლთან რატო იყო ის? ვინ იყო ერთი ვინ დადის? აი ეს ბავშვი, წეღან რო ეჩხუბე. მოდი აქა. არა, არა, ვთხოვ, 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 ვიშველეთ. მოდი აქ. ახ. აუ, იმათ სახლში უნდა შევიდე მენე ბიჭო. კაი, მე იქით წავალ. აუ, იმათ თუთი ყუში ყავს. წამო შვილო, წამოდი ძაღლი გავასეირნოთ. ძაღლიც ყავს. ეხლა ვერ მხედავ, ე? ბაბი, წავედი. ძაღლიც ყავთ, ე? თუთი ხო ნახე რა კაი ლურჯი თუთი ყოშია, ე. ხო კაი მამაა. მიდიან, მიდიან. ძაღლს ასეირნებენ. დავაი, დავაი, წავედით. წამო ძაღლო, წამო. ცოტა მელა იარე ბიჭო. მეტი იმედია სახლის კარი არ დაკეტეს. წამო, წამო, აქე წამოდი. კაი ღიაა. ეს სად არის? მამა, ერთ შეიძლება უშვა, მაგრამ უკმეს ხალხს. ხალხს არ უკმევ შვილო. აი სამზარეულო. მეორეზე ავიდეთ, აბა. სადაა აქ მეორე სართულზე ასასვლელი? წამო, წამო. ავედი. ავედი, ავედი, ავედი. რა მაგარი სახლია. წამო ნაძუძელასთან მივიყვანოთ შვილო. წამო. იო წამო. მე ამათა ივანი აქვთ? კაი, გავიფარები ჩუმად გარეთ. ეგ უკანიდანაც არის გასასვლელი. თურა მე ჩუმად უკანიდან გავიფარები ურა! აბარა დაბარა აბარა. აქ ტელევიზორები კიო. რა მაგარი მაგიდები აქვთ და რა მაგარი ტახტები. ტახტებზე დავჯდები, აქ სამარძელი არის. ა ნა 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 პი პი პი. სად არიან? წამო ნაძვისთესთან ვირბინოთ. ძაღლთან. აუ, მარახს დავიხარჯე, იცი? სახლში წავიდეთ? რა ვიცი, ახლა დავიწყე და წავიდეთ. ვახ. კაი, ცოტა დავისვენოთ, მოდი შვილ დაჯექე. აუ, მოდი საჭმელებს ოპა! შევჭამე კაი, რაღაც. მაგრამ აღარ გვიყოს შეიძლება? კაი, წამო სახლში. მოჩა და ხსნი. ცოტა თოკი, ცოტა და თოკი თოკი და ვინმეს არ უკბინო შვილო. ცოტა წავედით სახლში. წამო, წამო სახლში. ნახე აი თუთი ყუშები, ნახე? შენ ნახე. თუთი ყუშის ნომერი. თუთი ყო შენ მეგობრები. აი სახლში მადიან. გავიქეცით, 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 გავიქეცით. კაი, ძაღლი სად დავადო მაი? ვიჭამ. აი აქ წავედით, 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 წავედით. დროზე, დროზე, დროზე. სად? ან აუშვა. წამოთ სახლში შევიყვანოთ და დავაჯინოთ. და რა მაგარია, რა მაგარია. საჭმელი მაქვს, საჭმელი მაქვს. მოდი აბა. წავა. ნახე დარბი. შედი, შედი შვილო. მე კაც უნდა შევიდე ერთხელ იმ გარაჟში. და აბა. ცოტა. აუშვი. დავაჯინე. აბა წამო შვილო ვჭამოთ ეხა. ვჭამოთ. ე ჩვენი საჭმელები სად არის? მოგვპარა ვიღაცამ მგონი. მაგრამ სახლის კარები არ გადავკეტეთ შვილო? ჰა? არა. საჭმელი სად წავიდა? მშრიერები უნდა ვიყოთ მთელი დღე. გადავკეტეთ. ეს ღია. ეს ღია ყოველთვის. ე. აქ კარადაა შვილო. რა მაგარია, რა მაგარია. მე საჭმელი მაქვსო. ეგ მოდი ძაღლს ვაჭამებ და მომიცი? ეგ გაიხ. რა მაგარია, საჭმელები მაქვს, გიგინებათ ხო? ისა, დავგზავნებ და გავიქცევი მე. დაიცა? ვაჭა. კაი, მაშ მე ეხა მე და ძაღლი წავალთ ისა. სასუფროდ. მოდი, არ ჯერ არ ფული არ დაუსარმალე, დაუსარმალე. მაქვს, მაგრამ მოიცა ზარი იყო. ვინა ხარ? ე გამაიყენე. ვინ არის? გავიქეცი, გავიქეცი. ის გელას ბავშვი კიდე იმაშვება კაცო. მა. ხო. შვილო, ეს გელას ბავშვი აღარ ეთამაშო. თორე რა მეუთხარი მე რო შეხვდები? რო შეხვდები რა მეუთხარი თორე? უკანა აქვთ ზარი? არა. დავკეტოთ. კაი აქ იყოს ჩვენი ზარი. გარეთ გავალე. ეს კარი კიდე არ აქვს დაკეტილი. მე შევალ. თუთი ყუში შვილო სად აუ, ავადი წაიყვანე? ძაღლი. აი ზემოთ აი მე მიკვინა! აა აა აი მე ყეფვა დაიწყო. მოიცა ძაღლი რატო ხარ? აა მიკბინა! ძაღლი, ძაღლი. მიკბინა! აა მიკბინა! მიკბინა! ძაღლო. რა გვჭირს? შეგეშინდა? მიკბინა! აა მე ხვაშინავ. ადექი? სო ადგა. მოდი ძაღლი. აა მოდი გაჭ. მიკბინა! ოფ, მტკივა. სო, ახლა დაჯექი მოდი ჩვენ მივდივართ. მოდი. მე და აა კაი. როგორ მტკივა? ძალიან მტკივა. წამო. აი წამოთვა დამინახო. აი მე დამინახა, დამინახა. აი მე ის ვინ იყო? დარბის ვიღაც გავიქეცი, გავიქეცი, გავიქეცი. ძაღლო, მოდი. ამ სახლში უნდა შევიდე. თუთი ყუში წყალს. მოდი დაბადა წავიდეთ. ეს სად არის ეს ნაგავში რო ცხოვრობს ვინ არის? ნახტში გიკინოს? არა ძაღლია. რა თქვი ჩემ ძაღლზე? ჩვენ, ჩვენ ბავშვი ძაღლზე, რა თქმა ამან წეღან მიკბინა. ვაიმე. რა, მოიცა რა? ვაიმე. მოიცა, ბობი აქ გარეთ არ გამოსულა და არა, საიდან გიკბინა? შეგეშალათ რაღაცა. რა ხდება? ბობი, წავედით უკბინოთ ამას. არაფერი არ მოხდა. აი. არა, ბოდიში. ბოდიშიც არა! ხეზე მიკბინა! დავშვით ბობი, დავშვით. აა! მოდი. რანაირი ძაღლი გყავთ? შენ ეხლა მეორევთ. ნახე აუშვი. იქით გაიყიდეთ ნახე რა მიმფრინავს. შენ რა უზრდელი ხარ? ეხლა გინდა აუშვა ჩვენი ძაღლი? გავიქცე, გავიქცე. აყენე და აუშვა. აუშვა? აუშ. სადე? მიდი, მიდი. პიტბული ყავთ ძაღლი, რა ცუდი ძაღლი არა და. წამო ძაღლო. აუ რა კარგია პიტბული უნდა ვიყიდეთ. მჰმ. დაგარტყა ვიცოდი. გაგარტყავ და მერე ჩემი ძაღლი ისეც და შენ წელს გაგლიჯავს. მოდი დაგარტყა რა. ეს. მოდი მოგეფერა. იცი? თქვენ ძალიან ცუდები ხართ. ე მამა დაატვინა უკბინოს. შენც. მაუ დაიყო ძაღლი ვერ მაგდეს. მე რას ქვია ვერ მოგსდევს? აბა ერთი იმიტომ რომ აშვებული არ არის. მოდი, მოდი აბა. გინდა აუშვა? გინდა? მიდი აბა. გინდა? მიდი აბა. ეხლავე. აუშვი. შენ სად ხარ ბიჭი? აქა ვარ. დაგლიჯე. ოიმე! აი აი აბა აბა მიდი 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 მიდი. ძაღლი მომზეს! ობა, ობა, ძაღლი, ძაღლი, ძაღლი. მოიცა, მე დავაბო, მე დავაბო. ხედავ, აღარ გააკეთო ეგრე. სო დავაბო. წამო, წამო ჩვენ სახლში. მოდი ხა ნახე რა კვერცხი უნდა ვესროლო. რა. ის კაცი არ მისისხება. ძალიან ბოროტ კაცია. იქ მიტროა. წავედი მე იქით, იმათ კვერცხი უნდა ვისროლო. მაგრად. მოდი აბა აქ. სად ხართ აბა? დაიცა. ეხლა ნათვის ხესთან მოიყვანს შვილს და იგივე კვერცხს. წამო შვილო, წამოდი. ძაღლი სად არის? აი აქ არის. ნათვის ხესთან მოიყვანს ხო? ნათვის ხესთან უნდა მოიყვანოს უეჭველი. საღამოს ხო მე როცა უკვე იმეჩვენ ნათვის ხესთან მოყვანს წამო ნაძვის ხესთან. აი ხო აქ თქვი. თუ არ გინდა, როგორ გინდა? ძაღლი ვარ, სახლში წავედი. არა არა არა. წამო ძაღლი გავასეირნო ცოტა ხანი ნაძვის ხესთან. აქ წავიდეთ, აქ. წამო შვილო, წამო. უგზავოდ შემეხედეთ. აბა რა! კვერცხი დავატეყე თავზე გავიკეცი! ვაი, ვერ მხედავ. ვა! არა! არა! ცუდი ადამიანი. გაჩერდი ჩემ შვილს, იცოდე. წამო შვილო სახლში. ერთ ბიჭი რო არ შემოვიდეს სახლში ძაღლი დავტოვოთ აშვებული. ჩემი ნაგავი დამიმტვრიეს. ვინ გამიფუჭა ჩემი ნაგავი? წამო შვილო. ეს იყოს აშვებული. თუ შემოვიყვანო. შემოიყვანე, შემოიყვანე.